გვინდა გამოთვალოთ 9 გამრავლებული 10 მეცხრე ხარისხი, გავამრავლოთ -2 გამრავლებული 10-ის -3 მეხარისხზე. გირჩევთ, რომ დააპაუზოთ ვიდეოც, ამდოთ თქვენით შეძლებთ თوارა გაგაკეთებას და შემდეგ უკვე ერთად დავიწყოთ. კარგი, პირველი რამ, რაც გვინდა გავაკეთოთ, ეს არის შევცვალოთ გამრავლების თამი მდევრობა. ჯერ მოდი გავამრავლოთ 9 - 2-ზე და შემდეგ 10 მეცხრე ხარისხში გავამრავლოთ 10-ს -3 მეხარისხში. 9 ჯერ 2 ვიცით რომ არის მეთ დავწეროთ თამამდაურად 9 გამრავლოთ გავამრავლოთ -2-ზე. 9 ჯერ -2 გავამრავლოთ -2-ზე. შემდეგ და გავამრავლოთ 10-ზე ხარისხში, 10-ის ხარისხში. მეკეთებ დავწერეთ 10-ის ხარისხში გავამრავლოთ 10-ზე, გავამრავლოთ 10-ზე -3-ის ხარისხში. 10 გამრავლებული -3 ხარისხში. და ნახოთ რა არის 9 * -2, 9 * 2 არის 18, ამიტომ 9 * -2 იქნება -18. დავწეროთ -18. და რამდენია 10 : 9? 10 : 9 გამრავლებული 10-ზე არის 9 - 3. თუ გვაქვს რაღაც რიცხვი აყვანილი რაღაც ხარში და ვამრავლებთ იმავე ფუძაზე, ამ შემთხვევაში ვამრავლებთ 2, 10-იანები გვაქვს 2-ვე ფუძეში. ამ გამრავლება ეს 10-იანები ერთმანეთზე უბრალოდ ხარიშები შეიკريبება. ხარისხები შეიკრება, ანუ გვექნება 10 ხარისხად 900-ს დამატებული -3. ხარისხები შეიკრება, გვექნება 900-ს დამატებული -3. ეს არის, ანუ ხარისხების თვისებიდან გამომდინარე, იქნება 900 + 900 + -3. მე აიმა გადავიტანოთ 900-ს დამატებული დამატებული -3. -3. -3. ეს იგი გვექნება გვექნება -18 -18 გამრავლებული გამრავლებული 10-ზე 900 + -3 არის 6 გვექნება 10 * 6 = 60 გვექნება 10 * 6 = 60 ანუ იგივე არის -18 მილიონი -18 მილიონი შეგვიძლია უბრალოდ განვხელოთ როგორც -18 გამრავლებული 10-ზე 60 შეგვიძლია დავწეროთ როგორც -18 მილიონი მოდი დავწეროთ ნულები დავწეროთ -18 მილიონი და მოვწეროთ ესე ქვევით убраოთ დაუწერეთ 60-ans -18 და შემდეგ დაუწეროთ ნულები. აა მოდი, წვენეთ დაუწეროთ ნულები. დაუწეროთ 1 2. წვენეთ დაუწეროთ ნულები და გამოგვივა -18 მილიონი. ეს ორივე გზას სწორია პრინციპში, ამის ამოსახსნელად და ერთადივე რიცხვი.